ლიტერატურული ფესტივალი ინსომნია, შენ ამის სპეცი ხარ და ინტერესიც ქონია თურმე შეთანხმებით. კი, მემზადებოდი. ეს პერიოდი. ეხა საუბრობთ ფესტივალზე ინსომნია. ეს არის ლიტერატურული ერთგვარი კონკურს ფესტივალი, რომელიც უკვე წელს მესამედ ჩატარდება, ამჯერად უკვე ბათუმში. რატომ ბათუმში, ამაზეც მოგიყვებით. ეს ფესტივალი ემსახურება ფენტეზის, ფანტასტიკის და საიენს ფიქშენის პოპულარიზაციას. სამეცნიერო ფანტასტიკის უკაცრავად ჟანრის პოპულარიზაციას. წელს უკვე მესამედ ტარდება და ფესტივალის იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ირჩევა 7 მონაწილე. ის მათ რომელიმე წიგნის მაღაზიაში ღამე ტოვებენ მარტო, თითო-თითო, სათითაოდ და მათ უნდა დაწერონ ერთი ღამის განმავლობაში მოთხრობა. მაგრამ ეს აუცილებელია, რომ იყოს საშიში და ფობიაზე დაფუძნებული ამ ეტაპზე. ეხა ანუ კონკრეტულ თემას აძლევენ ყოველწელს თუ როგორ არის? ეს არის კონკრეტული თემა, კი, რა თქმა უნდა, და ანუ აი ამ ჟანრში უნდა იყოს, რაზეც ეხა ვისაუბრეთ, რამოდენიმე ჟანრი იყო. სამეცნიერო ფანტასტიკა, ფენტეზი, ეს უკვე ძალკე ჟანრი არის. და ინგლისი დამთავრდა უკვე განაცხადების. ხუთულის უკვე განაცხადების მიღება დასრულდა. ამ ეტაპზე უკვე გადაინაცვლებს ფესტივალი ბათუმში. ციგნები ბათუმში არის ესეთი მაღაზია, სადაც ეს ფესტივალი ჩატარდება და რატომ? ანუ ეს ყოლად არ მოხდა, როგორც მე წავიკითხე. ეს მოხდა იმის გამო, რომ ეს მაღაზია უწევს პოპულარიზაციას იგივე ჟანრს, სამეცნიერო ფანტასტიკას და ფენტეზის, უშვებენ და ბეჭდავენ ამ ჟანრში ციგნებს, რადგანაც ფესტივალიც ამ ჟანრის პოპულარიზაციას ემსახურება, შესაბამისად შეჯერდა ეს ორი კონკრეტული ციგნის მაღაზია და ფესტივალი და ამ ეტაპზე წელს უკვე იქ ჩატარდება ეს ფესტივალი 27 ივლისიდან 2 აგვისტომდე. შენ შეიტანე განაცხადი გაქვს? მე მინდოდა პირველ ჯერ კიდევ პირველ ფესტივალზე შეტანა, თუმცა რატომღაც ჩემი თავი მე თვითონ დავაყოვნე, იმიტომ რომ მე მგონი არ ვიყავი იმ დროს მზად და სამაროდო შემდეგ წელს აუცილებლად შევიტან, იმიტომ რომ დაახლოებით მონიშნული ჰქონდა ის შიშები, რაზეც კიდე დაგეძერა. დაახლოებით მონიშნული მქონდა. მონიშნული მქონდა და ეხაც მონიშნული მაქვს და შემდეგ წელს არ გვეტყვი. რადგან არ შეი არ მიიტან, არ მიიღე მონაწილეობა. არ არის ეხა ეს კომერციული საიდუმლო, შეიძლება რაღაცა ის უფრო ფსიქოლოგიური შიშები, რომელსაც თუ მაყურებელი გთხოვს აუცილებლად მოუყვება.